პირველი ვიდეო ჩანაწერი ომეგა ჯგუფის საქმეში. ფიზიკური ანგარიშწორება ლევან ყიფიანზე სარდაფის საქმის გარჩევისთვის რეკეტი ბიძინა ივანიშვილის სახელით. ფაქტები, რომლებიც ახალი მასალით დასტურდება. მათი დეკლარირებული შემოსავლიდან გამომდინარე არ შეიძლება ასეთი ქონება კონდეს. როგორ მალავენ საკუთარ ქონებას ქართული ოცნების მაღალჩინოსნები ოპოზიცია საგამოძიებო უწყებებს ფაქტების შესწავლისკენ მოუწოდებს. ჩვენ საჯარო მოხელეები ვარ და ყველა კითხვას უნდა გავცეთ ამ უწურავი პასუხი. სიტყვა კორუფცია ძალიან მხარი მტკიცებულება ჭირდება. ეთერშია კურიერი 9 საათზე. პაატა იაკობაშვილთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. საამშვიდობის სკანდალური საქმის კიდევ უფრო ხმაურიანი გაგრძელება. პირველი ვიდეო მტკიცებულება ომეგა ჯგუფის საქმეში შეხვედრაზე ვიწრო წრეში სპორტის ყოფილი მინისტრი დეტალურად ყვება სარდაფის ინციდენტს და ამბობს იმას, რაზეც საჯაროდ საუბარი არ სურს და არც გამოკითხების დროს არასოდეს უხსენებია. კადრებში ისიც ჩანს, რომ ლევან ყიფიანი არც ტექსტს კითხულობს და ყოფილ მინისტრს იმის დამტკიცებაც გაუჭირდება, რომ ეს სცენა დადგმულია. სარდაფის ინციდენტის გარდა ჩანაწერი კიდევ ბევრ საინტერესო დეტალს მოიცავს. ერთ-ერთი მთავარი ბიძინა ივანიშვილთან აუდიენცია, სადაც სარდაფის ეპიზოდი გაირჩა. ვიდეო ჩანაწერიდან ირკვევა, რომ საქმის გარჩევას, რომელიც ოლიგარქთან გაიმართა, იმ დროს ბიზნეს ომბუდსმენი გიორგი გახარია ესწრებოდა, მაგრამ მან კონფლიქტში ჩართვას თავი არიდა. ფარცხალაძე ყიფიანის შერიგება კი გავლენიანმა ბიზნესმენმა და ოთარ ფარცხალაძის მეჯვარემ გიორგი რამიშვილმა იმავე ზარალამ საკუთარ თავზე აიღო. რუსთავი ორის მიერ ვიდეოს გასაჯაროების შემდეგ ქართული ოცნება პოზიციას ცვლის. მართველი გუნდის ლიდერები კადრების ნამდვილობას ეჭქვეშ არ აყენებენ, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ისაინტერესებთ თუ როგორ მოხვდა მასალა რუსთავი ორის ხელში. ჩვენი ჟურნალისტები ნათია ტრაპაიძე და ნინო სამყურაშვილი მუშაობდნენ დღეს თემაზე და დეტალებზე კურიერში გააგრძელებენ საუბარს. დავიწყოთ ნათია ტრაპაიძით. ნათია, შენ ფარული ჩანაწერი შეისწავლე, რომელ მომენტებს გამოყოფდი ლევან ყიფიანის მონათხრობიდან, დასტურდება თუ არა ამ ჩანაწერით ფიზიკური ანგარიშწორება და არა ადამიანური მოპყრობა? ჩანაწერი, რომელიც კურიერს კონფიდენციალურმა წყარომ მოაწოდა, ნამდვილად საინტერესო, თუნდაც იმიტომ, რომ ეს არის უკვე ვიდეო მტკიცებულება. ამ ჩანაწერში ბევრ საინტერესო გარემოებაზეა საუბარი, მათ შორის იმაზე, თუ როგორ დაიწყო, გაგრძელდა და დასრულდა კონფლიქტი ოთარ ფარცხალაძესთან, მათ შორის იმაზე, როგორ გაუსწორდნენ ფარცხალაძის დაცვის წევრები ლევან ყიფიანს, თუმცა არის ერთი საგულისხმო ეპიზოდი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ფარცხალაძის დაცვის წევრებმა სპორტის ყოფილი მინისტრი გააშიშვლეს და ისე შეამოწმეს. ამის მიზეზი კი იყო ის ეჭვი, რომელიც ყოფილ მთავარ პროკურორს ჰქონდა მაშინ, რომ იმ კონკრეტულ შეხვედრაზე ყიფიანი ჩამწერი აპარატურით იყო მისული. ჩვენთვის არ უთხოვს არავის, იმიტომ რომ ჩვენ ვერ მოდიოდნენ, იმიტომ რომ ლევანის ხოვეთა ლევანია და ჩვენზე. ეს არის პირველი ვიდეო მასალა, სადაც ომეგა ჯგუფის დამფუძნებელი ზაზა ოქუაშვილი კომპანიის სხვა წარმომადგენლებთან ერთად ლევან ყიფიანზე ძალადობის მიზეზებს განიხილავს. დანიშნიერი რაღაცები ახლა კიდევ გეუბნებიან ჩვენ. Zaczęło się z młodym puli porobić, kiedy czuła się na górze, to nawet cały ამ შეხვედრის მთავარი ფიგურანტი თავად ლევან ყიფიანია. სპორტის ყოფილი მინისტრი, რომელიც ყოფილი მთავარი პროკურორის ძალადობის მსხვერპლი, ომეგას პრობლემების მოგვარების გამო გახდა. ვიდეო გამოსახულებას თან ახლავს თარიღისა და დროის აღნიშნული წარწერა. კადრები გასული წლის 19 აპრილს საღამოს 6 საათის შემდეგაა გადაღებული. შეხვედრის ადგილი კი სავარაუდოდ ომეგას ერთ-ერთი ოფისია. ამ თათბირზე საუბრის ძირითადი თემა ლევან ყიფიანის და ოთარ ფარცხალაძის დაპირისპირებაა. მასალაში ჩანს, რომ ყიფიანი დაწერილ ტექსტს არ კითხულობს და არც არტისტიზმით ცდილობს ვინმესთვის თავის მოწონებას. ძალადობის მიზეზების განხილვისას კი არ დამალა, რომ შენიშვნები ზაზა ოქუაშვილის მიმართაც აქვს. მე გამოდის სხვისი ბიზნესის ვიცავდი რა და პირველ კითხვა დაგიწყეს ჩვენ არაფერი არ უთხარით. დავით ამოიწია ავარია კონკრეტი. ავარიაზე როგორც ყიფიანი მისი ცემის ფაქტს ეძახის უფრო დეტალურად ვიწრო წრეში ყვება. მას შემდეგ რაც თათბირი ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების ორმა დირექტორმა დატოვა. მასალის მიხედვით სწორედ მაშინ დაინტერესდა ზაზა ოქუაშვილის ახლო მეგობარი დავით თოლორდავა ფარცხალაძე ყიფიანის კონფლიქტით. ეს გუგლისთან და გუგლისთან არ ვიკითხავს ეს რა ხდება მითხარი ეს
ამის შემდეგ ყიფიანი უკვე სარდაფში განვითარებულ მოვლენებს აღწერს. ის დეტალურად იხსენებს, როგორ ჩაიყვანეს ფარცხალაძის დაცვის წევრებმა ქვევით და როგორ ურტყავდნენ. სარდაფში რა გინდოდა? ალბათ ოფისი. ალბათ სპეციალური ოფისია. თუ ჩვენ არ მოიქეცო. მოგეთ შეძლები იქ. ჩემთან მიმოდისაც რა დადასის საერთოდ გადავედგინე. და ჩავხსნეს იქ და ალბათ ეს მე მოვიდა რა ის ვიჭირე. ზოგადად ისე. ვარ ვიწოდიო რაღაც ხოლმე. არ დამიგერა რაღაც. და ვიჭირე გინეო. ფარცხალაძე? მე მიზეზი გიაბა ხოლმე თქმა უნდა ასე გავიგე ეს ის ხოლმე ვიგია მანამდე და ქონდა საუბარი და უზადა ვიქტორ რაღაცა და იცი და მე შევასწრე ვისა დაგატყავ თუ მე გაგატყავეს და გამახეს და გაგაჩერე დაგატყავე და რა ნაბიჯი ხო მასალაზე მასალის მიხედვით დავით თოლორდავა დაინტერესდა, როგორ პასუხობდა ყიფიანი ფარცხალაძის და მისი დაცვის წევრების აგრესიას. მოგიწევდა აგინები? ეხლა არ გამაგიჟო ხო ერთვარქვა ხო? ნეურო? დაცვის წევრები დაგიჟლეს, რომ მე ვანსრე რეაქცია ქონა და ეხლა შევარ გამაგიჟო. ლევან ყიფიანს აღარ უხუმრია დაპირისპირების ერთ დეტალზე საუბრისას. სპორტის ყოფილი ministrისთვის ყველაზე შეურაცხმყოფელი სავარაუდოდ დაპირისპირების ეს ეპიზოდია, როცა ჩამწერი მოწყობილობის ძებნის მიზეზით ყოფილი მთავარი პროკურორის დაცვის წევრებმა ის გააშიშვლეს და ისე შეამოწმეს. მაგას ასარავინ აპირებდა ჩაიწერეობა, ასარავინ აპირებდა. მანი კითხვა ჩასაწერად მოვიდეოდა და აღიჟებულა ევანი მითხრა ხო? მასალები. უიზე გახსოვდეს, მაშინ გახსოვზე გაძერს. ახალი. ეძებდნენ იმას ახლა დამავლენ თეთრასოში. აპარატურა ჩამდება. და გახადეს. ვაა. ლევან ყიფიანის ცემა იყო თუ არა ბიძინა ივანიშვილთან წინასწარ შეთანხმებული უცნობია, თუმცა ამ საუბრიდან მტკიცდება, რომ ყიფიანი ფარცხალაძის დაპირისპირება ივანიშვილთან გაირჩა. როგორც ყიფიანი ყვება შეხვედრაზე, რომელსაც ფარცხალაძე არ ესწრებოდა, ქართული ოცნების დამფუძნებელი უკმაყოფილო მხოლოდ მისი ქმედებით იყო. ბიძინა გაიგო ხონდა ხოლმე. დათოშიაგინე. დათოშიაგინეო? დათოშიაგინე თუ გადაიხადება. რატო დაგასწავი დათოშიაგინე? არა პირველი შეშიაგინე. გიშიულა რა შემაგინაო რა იმიტომ? არა მე დავიჯერე. როგორც იმასაც არდიერო და ჩვენ მოვიწყო. ფარცხალაძის მიერ ყიფიანის ცემის ამბავი ბიძინა ივანიშვილს პოეტმა დავით მაღრაძემ მოუყვა. ამაზე შეხვედრის მონაწილეები მასალის დასაწყისში საუბრობენ. მაღრაძის გარდა ლევან ყიფიანი ბიზნესმენ გიორგი რამიშვილს მეტსახელად ზარალასაც ახსენებს. მისი მტკიცებით, სარდაფში მომხდარი დაპირისპირების შემდეგ ფარცხალაძესთან სწორედ მან შეარიგა. თქვათ მომხდარა ლოკალიზება ამ კონფლიქტს. Sarvat mı alır? Hayır, burada meyre ukoda, bana da şey yok. Ama zaman yapıldı. Mazlarına izlesin o çayı, mahallede çayı. Dinlemem mesela çayı. Meyre ucerim, ha? Meyre ucerim. Ne söz alıcı? Ne tutarız alıcı? Bunu Gahari'ye ikizde de Gahari'ye alıcı. Hatta bu bir çalışıyla sonra gazete işler.
გიორგი გახარია იმ დროს ბიზნეს ომბუდსმენი იყო. მანამდე გავრცელებული ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ ის ივანიშვილი, ოქუაშვილი ყიფიანის ყველა შეხვედრას ესწრებოდა. დღეს მოპოვებული ვიდეომასალით ცნობილი ხდება, რომ გიორგი გახარია ივანიშვილი ყიფიანის საუბარსაც დაესწრო. ჩანაწერი ცნობილი ხდება, რომ გიორგი გახარიამ კონფლიქტში ჩარევაზე უარი გაცილებით ადრე თქვა. გახარიამ თავისუფლად დააფიქსირა. მე ჩემი მისიაო ამ ჩანაწერში ზაზა ოქუაშვილი ამბობს, რომ ლევან ყიფიანის ცემა საჩვენებელი იყო. ომეგა ჯგუფის დამფუძნებელი დარწმუნებულია, რომ ამგვარი ძალადობრივი გზავნილით მასზე ზემოქმედება სურდათ. მაგათ ხრივ მიღებული ადამიანი ყოფილიყოს, რომ მე თვითონ კონფლიქტში შეშოვა. სამაგოთ შეიძლება კონფლიქტში ადამიანი მოიც. ეს კონფლიქტი არ უნდა დაახერხოს, ჩემი კონფლიქტია. უჩენთებში მე დამონახეს. ინდონეზია რომ მე ბიზნესია მოიძულებული თავისი პირი კითხვა და გადამართა. დავიღენე გზაზე. ფაქტები, რომელზე საუბარიც ამ ჩანაწერშია, ლევან ყიფიანმა რამდენჯერმე უკვე უარყო. საჯაროდაც და პროკურატურაში დაკითხვაზეც ის ამტკიცებდა, რომ აუდიო ჩანაწერებში ზაზა ოქუაშვილის სცენარით მოქმედებდა და წინასწარ დაწერილ ტექსტს კითხულობდა. თუმცა ფურცლები ამ კადრებში არ ჩანს. მართველი ქართული ოცნება ომეგა ჯგუფის სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით არსებულ მწვავე შეკითხვებზე პასუხების გაცემას არჩევნების შემდეგ აანონსებს, თუმცა დღესვე ცნობილი გახდა, რომ სახელმწიფო პარტიისთვის მნიშვნელოვანი არა ბიზნესის რეკეტის საქმესთან დაკავშირებული მტკიცებულებები, არამედ ის გარემოებაა, თუ როგორ აღმოჩნდა ქართული ოცნების ხელისუფლების მაკომპრომეტირებელი მასალა რუსთავიორის ხელში. სახელმწიფოს სახელით ომეგა ჯგუფზე განხორციელებული რეკეტის საქმეზე ამ დრომდე 10-ზე მეტი ფარული აუდიო და ვიდეო ჩანაწერია გავრცელებული. ნინო სამყურაშვილი უერთდება ახლა კურიერის ეთერს და ამასთან განვაგრძობთ საუბარს. ნინო, მართველი გუნდის პოზიცია მოსალოდნელი იყო დღეს, რასაც ხდებენ ქართული ოცნების ოპონენტები, რა გაგრძელება შეიძლება მოყვეს რეზონანსულ საქმეს. ოპოზიციას არ აქვს არანაირი იმედი, რომ რაიმე გამოძიება ობიექტურად შეიძლება წარიმართოს ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგანაც ოპოზიცია ამბობს, რომ ომეგა ჯგუფის სკანდალურ საქმეში ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები ფიგურირებენ და შესაბამისად გამოძიება პროკურატურის მხრიდან არ იქნება ობიექტური. თუმცა გამოსავალს ოპოზიცია ხედავს იმაში, რომ ნაწილობრივ მაინც რომ საზოგადოებას გაეცეს კითხვებზე პასუხი ძალოვანი უწყების პირველი პირები. შინაგან საქმეთა მინისტრი და მთავარი პროკურორი საკანონმდებლო ორგანოში გამოცხადდნენ და სწორედ იქ უპასუხოთ მთავარ შეკითხვებს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ეს ყველაფერი შესაძლოა მოხდეს, თუმცა 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიას და ყოფილ ვიცე-პრემიერ დიმიტრი ქუმსიშვილს ლონდონის სასამართლოში დაკითხვაზე იბარებენ. კურიერის ინფორმაციით, ქართული ოცნების მაღალჩინოსნების სახელზე დიდი ბრიტანეთიდან ოფიციალური შეტყობინებები უკვე გამოიგზავნა. უახლოეს მომავალში ლონდონის სასამართლოში გამოიძახებენ ბიძინა ივანიშვილს და ნოდარ ხადურსაც. ბიზნესის რეკეტის საქმეზე ბრიტანულ სასამართლოში სარჩელი ომეგა ჯგუფის დამფუძნებელმა შეიტანა. ზაზა ოქუაშვილი დიდი ბრიტანეთის მოქალაქეა. უწყვეტი კადრია ამჯერად იქ ბადნო ირაკლი და რაში გეპარებათ? ჩვენ არც გქონია საუბარი ავთენტურობაზე, საუბარი ქონდა შინაარსზე, რომელიც გვესმის ამ ჩანაწერებში შესაბამისად საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ამას თავიდანვე ამბობდი, ავთენტურობაში კი არ არის საქმე. შინაარსი არის აბსოლუტურად კომიკური იმ საუბრების, რომლებიც ჩვენ მოვისმინეთ ჯერ აუდიო ვერსიის სახით და შემდეგ ნახეთ უკვე ვიდეო ვერსიის სახით. ქართულმა ოცნებამ რუსთავიორის მიერ სკანდალური ჩანაწერების უწყვეტი ვიდეომასალის გამოქვეყნების შემდეგ პოზიცია შეცვალა. ამჯერად პარლამენტის თავმჯდომარე ამტკიცებს, რომ ჩანაწერის ნამდვილობას ეჭქვეშ არ აყენებს, თუმცა საუბარში მოყვანილი ფაქტების არჩერა. დღეს კურიერმა გაარკვია, რომ ამ დრომდე პროკურატურას არ დაუკითხავს ბიზნესის ეწოლაში მთავარი ბრალდებული ოთარ ფარცხალაძე. ფარული ჩანაწერების მიხედვით, სწორედ ფარცხალაძემ წამებისა და ფიზიკური შეურაცხყოფის გზით ომეგა ჯგუფს 4 მილიონი გამოსწალა. ოქუაშვილს რაც შეეხება, სანამ 3D ვერსია არ გამოვა, მანამდე მე მგონი პარლამენტი არ უნდა ჩაერთოს ამ საკითხების განხილვაში. ეს პასუხი ირაკლი კობახიძისგან ოპოზიციამ შინაგან საქმეთა და მთავარი პროკურორის პარლამენტში დაბარების მოთხოვნის შემდეგ მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ ფარული ვიდეო ჩანაწერი, რომელიც
დღეს კურიერმა გავრცელა, უწყვეტია ქართული ოცნება ჩანაწერის დადგმის შესაძლებლობას ბიზნესმენ ზაზა ოქუაშვილის მხრიდან არ გამორიცხავს. კითხვებს კი, რომელიც ომეგას სკანდალურ საქმეზე არსებობს, უმრავლესობა პასუხების გაცემას არჩევნების შემდეგ აანონსებს. ის ჩანაწერები, რომელიც გავრცელდა, დამატებით სვამს ახალ კითხვებს საქმესთან დაკავშირებით. ძალიან მაღალია საზოგადოებრივი ინტერესი და ალბათ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ვალდებულება, ეფექტური ანგარიშვალდებულება უზრუნველყოთ მთავრობის და პროკურატურის ჩვენს მიმართ და ამავე დროს დავაკმაყოფილოთ ის ინტერესი, რომელიც არსებობს ამ საკითხების ირგვლივ. ნათელი არის ის, რომ ეწევიან ბიზნესმენის შანტაჟ და ფულის გამოძალვას. და ამ ვერსიაში ეს ჩანს და თუ თქვენ ამას ვერ ხედავთ, იცით რა უნდა გითხრათ? როდესაც ამბობთ, რომ რაღაცის არ გჯერათ და საჭიროა მისი ავთენტურობის დამტკიცება, ან როდესაც ამბობთ, რომ დაველოდოთ გამოძიებას, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გინდათ ხელი დააფაროთ დანაშაულს. და თქვენ ახარ დანაშაულის, ასე ვთქვათ, თანამონაწილე. ვინაიდან ხელის დაფარება იგივე დანაშაულია. ერთი მხარე აცხადებს, რომ საერთოდ დადგმული იყო და რატო არ უნდა დავიჯეროთ, რომ დადგმული იყო. მე ახლა ემოციურად ვამბობ, მაგრამ გამოძიებამ რატო არ უნდა თქვას. და რაც დღეს ნახეთ, ხო, ეს დადგმული იყო, ვიდეო რაც ნახეთ, კარგი დავუშვათ. არა, დადგმული რა იმან შეუთანხმა, რომ მოდით შენესებით ხარე, მე ეს ამბობს ერთი მხარე. მეორე, თქვენ ხელს აფარებთ ოქუაშვილს, რომელსაც ვალი აქვს სახელმწიფოს წინაშე. ვალი როცა ქონდა 6 მილიონი ლარი და ამბობს, რომ 4 მილიონს თხოვდნენ, რომ გთამათო. ეს 4 მილიონი ვალში გაესტუმრებინა და დღეს არ იქნებოდა ამ მდგომარეობაში. და ადამიანი არის ჩამოყალიბებული თაღლითი. მოთხოვნები განსხვავებული ჰქონდათ ქართული ოცნების სხვა ლიდერებს. პარტიის გენერალური მდივანი გამოძიებას იმის დადგენას თხოვს, თუ როგორ მოხდა ომეგა ჯგუფის სკანდალურ საქმეზე ფარული აუდიო და ვიდეო ჩანაწერები რუსთავი ორთან. ბიზნესის ეწოლასა და რეკეტის ნაწილზე მმართველ პარტიას შეკითხვები არ აქვს. თუ ის კონკრეტული ტელეკომპანია ამ შემთხვევაში რუსთავი ორი აქვეყნებს ჩანაწერებს, ხო, რომელიც არ ვიცი საიდან არ მოპოვდა, ამაზე გამოძიება უნდა ჩატარდეს, გამოძიება უნდა ჩატარდეს ასევე რა საუბარი არის ჩანაწერებში. გამოძიება უნდა ჩატარდეს აუცილებლად საიდან მოხდა ეს ჩანაწერები ტელეკომპანია რუსთავი ორში, ვინ დააშანტაჟეს და როგორც ინფორმაცია არის და საუბრობენ ამაზე პირადი ცხოვრების სამსახველი ვიდეო კადრებით არის დაშანტაჟებული კონკრეტული ადამიანები და ამაზე გამოძიებაა დაწყებული. ანუ ყველაფერს უნდა გაეცეს პასუხი. იმ ჩანაწერებში საუბარი რაზეც მიდის, იმაზეც აუცილებლად გამოძიება დასაწყები და საზოგადოებას უნდა მიუწოდოთ სრული ინფორმაცია. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში? იმაჩნია, რომ საჭირო არის საგამოძიებო ორგანოებმა ობიექტურად, სრულყოფილად და ყოველგვარი მიკერძოების გარეშე იმუშავა. რაც შეეხება შინაარსს, არ შევალ, დარჩა კიდევ რამდენიმე დღე, მოთმინება უნდა ვიქონიოთ ყველამ და ამ ფარული ჩანაწერების და ფარული ჩანაწერებით ომის მიღმა, მის რა პოლიტიკური განზრახვა, მიზანი და რეალობა ამოძრავებს, ეს ყველაფერი გაირკვევა ძალიან მარტივად. ომეგა ჯგუფის სკანდალური საქმით და დღეს გამოქვეყნებული ვიდეო ჩანაწერით ოპოზიციისთვის კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ქვეყანა არაფორმალურად და კრიმინალური დაჯგუფებების მიერ იმართება. ოპოზიცია ფიქრობს, რომ გამოძიება არამხოლოდ ოთარ ფარცხალაძის, არამედ სპორტის ყოფილი მინისტრის წინააღმდეგაც უნდა დაიწყოს. ოპოზიცია ამბობს, რომ ვიდეო ჩანაწერის გავრცელების შემდეგ დადასტურდა, რომ ლევან ყიფიანმა გამოძიებას ცრუ ჩვენება მისცა. აღშფოთებული არის ხალხი იმ ფირების ყურებით, რაც რუსთავი ორზე და სხვა ტელეარხებზე გადის. ეს არის აღმაშფოთებელი, ამაზრზენი და გულისამრევი. ჩვენ ქვეყანას მართავს ქურდული ოცნება. კანონიერი ქურდებსაც რაღაცა წესები აქვს და ამათ წესებიც აღარა აქვთ უკვე არანაირი, ეს არც მაფია არის, ეს არის რაღაცა უკანონო შეიარაღებული ბანდფორმირება, რომელიც მორალის, კონსტიტუციის, კანონის და ჩვენი პოლიტიკური სისტემის იქით არის გასული ისე, რომ მათი მოbrunება შეუძლებელია და ერთადერთი გამოსავალი არის არჩევნების გზით მშვიდობიანად, როგორც ვაკეთებთ, გავისტუმროთ ეს ხალხი. ამ ჩანაწერების და თავად ბატონი ყიფიანის შემხედვარე ნათელი ხდება, რომ ჩვენ საზოგადოებისთვის
ყოველთვის ცხოვრება გაუსაძლისი ხდება და სიღარიბე ყოველდღურად იზრდება სწორედ იმიტომ, რომ მინისტრები და სხვა თანამდებობის პირები მარიონეტებივით ემსახურებიან მხოლოდ ივანიშვილის, ფარცხალაძეების, ქართული ოცნების დეპუტატების თუ სხვადასხვა არაფორმალური მმართველების პირად კეთილდღეობას. ამ მიზნისთვის ისინი კრიმინალური მეთოდებით მზად არიან ფული გამოძალონ ბიზნესს, მზად არიან ფიზიკურად იძალადონ ადამიანებზე, ფიზიკურად იძალადონ მოწმეებზე, გააყალბონ სისხლის სამართლის საქმეები. რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს და ბატონ ლევანის მონაყოლს, ხო, ეს პირდაპირ მე ვფიქრობ, რომ ის პასუხისგებლობის საკითხსაც აყენებს, იქიდან გამომდინარე, რომ ის ამდენი ხანი უმტკიცებდა საზოგადოებას, რომ ეს იყო ყველაფერი ფარსი, ამას დგავდნენ თურმე ზაზა ოქუაშვილის დაკვეთით, მე ვფიქრობ, ეს უკვე არის ცრუჩვენება და ცრუჩვენება მე როგორც ვიცი, ითვალისწინებს გარკვეულ სასჯელს. ომეგა ჯგუფის სკანდალურ საქმეზე ამ დრომდე 10-ზე მეტი ფარული აუდიო და 2 ვიდეო ჩანაწერია გავრცელებული. 4 ფარული აუდიო ჩანაწერის აბსენტურობა ამ დროისთვის დადგენილია. ბიზნეს რეკეტის საქმეში ჩართულები იყვნენ თუ არა მაღალი თანამდებობის პირები, ამაზე კითხვები ღიად რჩება. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ყველა კითხვას პასუხი არჩევნების შემდეგ გაეცემა, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი და მთავარი პროკურორი პარლამენტში საგანგებოდ მივლენ. ნათესავებზე გადაფორმებული ქონება და გაყალბებული დეკლარაციები. ასე მალავენ საკუთარ სიმდიდრეს ქართული ოცნების მაღალჩინოსნები. მათგან უმრავლესობა მილიონიანი ქონება თანამდებობაზე დანიშვნის შემდეგ შეიძინა. ჩინოვნიკის შემოსავალთან შეუსაბამო სიმდიდრე იმდენად თვალშისაცემია, რომ მმართველი პარტიის რამდენიმე წევრს კითხვები უჩნდება. მაგრამ მხოლოდ ნაწილს ქართული ოცნების უმრავლესობაში შესაძლო კორუფციაზე საუბარი გაღიზიანებას იწვევს. ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები კი კონკრეტულ დანაშაულზე საუბრობენ და გამოძიებას მოითხოვენ. განმარტება შეგიძლიათ აიღოთ განმარტება უთხრათ არ ვაკეთებ კომენტარს. იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე არ განმარტავს, რა ფინანსებით შეიძინა მისმა ოჯახმა 764 კვადრატული მეტრი მიწა და 4 სართულიანი სახლი მცხეთაში. ეკა ბესელიას დედის სახელზე ქონების გადაფორმების შემდეგ იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარემ დედა დეკლარაციაში აღარ მიუთითა. არადა 5 წლის განმავლობაში გულიზარ ორაგველიძის ქონებას დოკუმენტებში წერდა. გულიზარ ორაგველიძე ისევ ეკა ბესელიას საცხოვრებელ სახლში ცხოვრობს და ეს დოკუმენტები დგინდება. ამიტომ დეპუტატი ვალდებული იყო დედის სოლიდური შენაძენის შესახებ ინფორმაცია გაესაჯაროებინა. ლეგიტიმური კითხვაა, რა თქმა უნდა. საზოგადოების წინაშე საჯარო მოხელის ანგარიშვალდებულებასთან დაკავშირებით ბესელიასგან განსხვავებული შეხედულება აქვს ოთარ დანელიას. სოფლის მეურნეობის კომიტეტის თავმჯდომარეს, როგორც შაბათის კურიერში გაირკვა, თბილისთან ახლოს ახლად შეძენილი ნაკვეთი აქვს და იქ სახლის მშენებლობასაც გეგმავს. დანელია განმარტავს, რომ ბაგებში მიწა შინდისში გაყიდული საკუთრების ფულით შეიძინა და მზად არის ინტერესის შემთხვევაში შესაბამისი უწყებების კითხვებსაც უპასუხოს. დაბაშინდიში გავყიდე აქტივი, ეს იყო მიწა, აღნაგობით, ანუ სახლი და შევიძინე მიწის ნაკვეთი. ეს იყო რეალურად რაც მოხდა და ტრანზაქციები ყველაფერი არის საჯარო, რა თქმა უნდა, ყველასთვის ხელმისაწვდომი. ბატონი ბახტაძე, გოგაშვილი, გომელაური, იზორია, კობახიძე, საბანაძე, ტაბადაძე, ჩუბინიძე, ჯანელიძე, ბესელია, ცერცვაძე, მურუსიძე, სესიაშვილი, ფარცხალაძე, ძიძიგური. გაერთიანებულ ოპოზიციაში დღეს ქართული ოცნების ხელისუფლების იმ მაღალჩინოსნების გვარები ჩამოთვალეს, რომელთა უმრავლესობამ ქონება და ფეშენებელური სახლები ხელისუფლებაში მოსვლისა და თანამდებობებზე დანიშვნის შემდეგ შეიძინა. ოპოზიცია დაგროვებულ ქონებაზე მაღალჩინოსნების მხრიდან დეტალურ დასაბუთებას ან მოკვლევის დაწყებას ითხოვს. ნორმალური სამართალდამცავი უწყებები აღძრავდნენ სისხლის სამართლის საქმეს უკანონო დაუსაბუთებელ ქონებასთან დაკავშირებით, დაკითხავდნენ თითოეულ ამ ჩინოვნიკს და კითხავდნენ, საიდან გაქვთ ეს სასახლეები თქვენს დედებზე, მამებზე, ბიძებზე, დეიდებზე, რა ვიცი, გაფორმებული, რატო ცხოვრობთ ამ მილიონობით ღირებულების სასახლეში და ისინი მიეცებოდნენ პასუხისგებაში. სახელმწიფოში მწვავედ დგას კორუფციის პრობლემა, კორუფციის რომელშიც ჩართულია მთელი ხელისუფლება, თავის ფორმალური და არაფორმალური ელემენტებით და ამ კორუფციას აქვს კონკრეტული დადასტურებები, არა მხოლოდ ჩანაწერები. მაგალითად, თუნდაც იგივე უძრავი ქონების საკითხები, ეს არის არაპირდაპირი დადასტურება კორუფციის. ქართული ოცნების ლიდერების ნაწილმა მათი თანაგუნდელების მიერ შეძენილი ქონების შესახებ სწორედ კურიერიდან შეიტყო და არც განმარტებების აუცილებლობას უარყოფს. როგორ დააგროვეს ქართული ოცნების ხელისუფლების მაღალჩინოსნებმა დიდძალი ქონება. ამ კითხვამ დღეს მართველი ძალის ლიდერების ნაწილის გაღიზიანება გამოიწვია. არ დავინტერესებული ვარ ადამიანების შემოსავლებით და იმ ქონებით, რაც იმათ გააჩნიათ, ან როდის ქონდათ, თუ ამაზე კითხვის ნიშნები არსებობს. ბოლო 2 კვირა
ჩვენი ეთერი ბატონ გახი იყო რომ 2012 წლის შემდეგ გაუგროვდათ მას ეს ქონება და თქვენ ამასთან დაკავშირებით არ გაქვთ კითხვები და არ უნდა იყოს გამოძიება როგორ თქვენი ეთერი თუ იყო მაშინ ეს დარწმუნებული ვარ თუმცა დოკუმენტაცია არის და ფაქტებზე არის საუბარი ბატონ გახი თქვენი ეთერი თუ იყო 100% დარწმუნებული ვარ ეს იქნება ტყუილი თქვენ არ უყურეთ ბატონ თქვენ ტელევიზიას არ უყურებთ და თქვენ ხართ მატყუარა ტელევიზია გასაგებია ამიტომ იქნებ უყუროთ და ნახავთ რომ თქვენ როგორ გიყუროთ მატყუარა ტელევიზია ხართ ან თქვენი თქვენი სარედაქციო პოლიტიკა დაფუძნებულია სიძულვილზე დაფუძნებულია ადამიანების შეურაცხყოფაზე თუ კი რამოდენიმე ადამიანს მიეცა იმის შესაძლებლობა რომ გარკვეული ქონება შეეძინათ მათ ასევე უნდა მიეცათ იმის შესაძლებლობა რომ განმარტონ საჭიროების შემთხვევაში მშვიდ და საქმეა ვითარებაში ამ ქონების წარმომავლობა ოპოზიცია კი დარწმუნებულია, რომ შეძენილი ქონების შესახებ საზოგადოების ინფორმირება მისი საეჭვო წარმომავლობის გამო ხელისუფლების მაღალჩინოსნების ინტერესებში არ შედის და მეტიც, მათი დიდი ნაწილი ქონების დამალვის სტანდარტულ მეთოდს ირჩევს, ანუ სახლებს და მიწებს, ნათესავებსა და ახლობლებზე აფორმებს. ასეთ მაგალითად ლევან ხაბეიშვილის სუსის უფროსის ვახტანგ გომელაურის შემთხვევას ასახელებს. დეპუტატის ინფორმაციით ნიკო ომარაშვილი, რომელზეც გომელაურს ტაბახმელაში შეძენილი სახლი აქვს გაფორმებული არა მხოლოდ მისი უწყების თანამშრომელი, არამედ მისი ნათესავიცაა. გომელაურთან დაკავშირებით, რომელიც სუსის თანამშრომელია გაფორმებული და რეალობაში ეს ადამიანი არის მისი პირადი, ასე ვთქვათ, ნათესავი. სხვადასხვა თანამდებობის პირები პირდაპირ მნიშვნელობით ძარცვავენ ხალხს. მაშინ, როდესაც რეგიონებში ადამიანები პურის თქვილს და ზეთს ყიდულობენ განვადებით, ეს ადამიანები ყაჩაღობენ, ძალადობენ ხალხს და ხედავთ, რომ განსხვავებულ საქართველოში ცხოვრობენ. საგამოძიებო უწყების გარდა არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართვის ადრესატი დღეს საჯარო სამსახურის ბიუროც იყო. სამოქალაქო სექტორი უწყებას კონკრეტული დეკლარაციების შესწავლისკენ მოუწოდებს. ამის საფუძველი კი მაღალი ინტერესი და ის მასალები უნდა გახდეს, რომლის მიხედვითაც ხელისუფლების არაერთ მაღალჩინოსთან საკუთარ შემოსავალთან შეუსაბამო ქონება აქვს შეძენილი. აქ ხდება არა მარტო მოქალაქეების უფლების იგნორირება, რომ მათ პასუხი მიიღონ თავიანთ შეკითხვაზე, არამედ ფაქტობრივად სამართალ წარმოების მიმართაც ჩდება კითხვები. ანუ ამ ქვეყანაში პროკურატურა მუშაობს? ამ ქვეყანაში საერთოდ სამართალდამცავი ორგანოები მუშაობენ? თუ საჯარო სამსახურის ბიურო დაადგენს, რომ მათ ან დამალეს ეს ქონება, ან შეიტანეს, მაგრამ მათი დეკლარირებული შემოსავლიდან გამომდინარე მათ არ შეიძლება ასეთი ქონება ჰქონდეთ. ამ შემთხვევაში ეს უკვე შეიძლება იყოს მიმანიშნებელი დანაშაულის დაფარვის მცდელობის და ამ შემთხვევაში საჯარო სამსახურის ბიურომ უკვე უნდა გაუგზავნოს ეს ინფორმაცია სამართალდამცავ უწყებებს გამოძიებისთვის. იმ შემთხვევაში, თუ კანონის მოთხოვნა ზედმიწევნით შესრულდებოდა, გამოქვეყნებული მასალების საფუძველზე მოკვლევის ჩატარებას დეკლარაციების შემსწავლელი სპეციალური საგამოძიებო კომისიაც შეძლებდა. ასეთი კომისია, რომელსაც საგამოძიებო უწყებისადმი მიმართვა პირდაპირ შეეძლო, ჯერ კიდევ 1 წლის წინ უნდა დაკომპლექტებულიყო, თუმცა კანონის ეს მოთხოვნა ჯერ კიდევ არ შესრულებულა. სწორედ ქართული ოცნების ჩინოვნიკების მილიონიანი ქონება, ნათესავებზე გადაფორმებული სახლები და გაყალბებული დეკლარაციები იქნება გადაცემა არჩევანის მთავარი თემა. გიორგი გაბუნი ახლა თავად გვეტყვის, ვინ იქნებიან სტუდიის სტუმრები. გიორგი, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ქართული ოცნების წევრთა ფეშენებელურ სახლებზე ჩვენ ვისაუბრებთ პოლიტიკოსებთან, არასამთავრობო სექტორთან და საზოგადოების სხვა წარმომადგენლებთან ერთად. მართველი გუნდიდან ჩაგვერთვება ირაკლი სესიაშვილი, რომლის სახლზე აგრეთვე იყო საუბარი ერთ-ერთ სიუჟეტში და რომელმაც სოციალურ ქსელში მოგვიანებით ჩვენი ჟურნალისტები ტყუილში დაადანაშაულა. თუმცა ამ ბრალდებებზე პასუხიც მიიღო სოციალურ ქსელშივე. სტუდიაში ჩვენთან ერთად სხვა სტუმრებთან ერთად იქნება ჩვენი ჟურნალისტიც ეკო მაღრაძე, რომელმაც მოამზადა შაბათის კურიერისთვის ეს სიუჟეტები ხელისუფლების წარმომადგენელთა დიდრული სახლების შესახებ და მისგანაც მოვისმენთ განმარტებებს ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით. ეს რაც შეეხება დღევანდელ არჩევანს, დღეს ორშაბათია და ჩვენ ისევ საგანგებო რეჟიმში გავდივართ ეთერში, ვინაიდან არჩევნებამდე უკვე ერთი კვირა მხოლოდ დარჩენილი. ხვალ სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ ხვალაც არჩევანი აუცილებლად იქნება რუსთავი 2-ის ეთერში, ისევ 22 საათზე. შესაბამისად, მე ვიქნები აქ არჩევანის სტუდიაში და არა ინტერვიუზე ბიძინა ივანიშვილთან. დიდი მადლობა გიორგი, მაშ ასე დაელოდეთ არჩევანს, რომელიც დღესაც და ხვალაც კურიერის დასრულების შემდეგ დაიწყება.
ბიძინა ივანიშვილის უტაქტო ინიციატივა, რომელსაც მედია სივრცეში მწვავე შეფასებები მოყვა ქართული ოცნების ლიდერმა, ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული წინასაარჩევნო კამპანიის ბოლოს ჟურნალისტებთან შეხვედრა დაგეგმა და მისთვის სასურველ არხებს რამდენიმე საათის წინ შეატყობინეს, რომ კონკრეტულ ჟურნალისტებს ხვალ საღამოს როსტომ მეფის სასახლეში ელოდებიან. მმართველმა გუნდმა დღეს შეთავაზებაზე მხოლოდ ერთი უპირობო თანხმობა მიიღო. რუსთავი ორი კი სატელევიზიო ბადეში ცვლილებების შეტანას არ აპირებს. ცოტა ხნის წინ კი ცნობილი გახდა, რომ ივანიშვილი ცვლილებებს დათანხმდა და ხვალ ყოფილ პრემიერთან ინტერვიუზე არხების მიერ შერჩეულ ჟურნალისტები მივლენ. ქართული ოცნებიდან რუსთავი ორის ელექტრონულ პოსტაზე ბიძინა ივანიშვილის შეთავაზება 2 საათზე მოვიდა. ყოფილი პრემიერი წინა საარჩევნო ტელეინტერვიუზე მხოლოდ 3 არხის 3 კონკრეტულ წამყვანს ეპატიჟება. ბიძინა ივანიშვილმა ტელევიზიებიც და ჟურნალისტებიც თავად შეარჩია. რუსთავი ორი, TV პირველი და იმედი. ჟურნალისტებიდან კი გიორგი გაბუნია, ინგა გრიგოლია და ირაკლი ჩიხლაძე. მმართველმა გუნდმა შეთავაზების 2 ადრესატისგან უარი მიიღო. რუსთავი ორი ივანიშვილის წერილის საფუძველზე სამაუწყებლო ბადეში ცვლილებების შეტანას და არხის მთავარი პოლიტიკური თოქ-შოუს ეთერიდან მოხსნას არ აპირებს. გიორგი გაბუნიას აქვს ხვალ საავტორო გადაცემა არჩევანი, შესაბამისად იგი ვერ შეძლებს ამ შეხვედრაზე ყოფნას. ჩვენ თუ შეთავაზება ისევ ძალაშია, ეკა კვესტაძის გაგზავნას ვაპირებთ ამ ინტერვიუზე. ამას გარდა უბრალოდ ძალიან უხერხულია, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებელი არ არის მიწვეული, ეხლა მე დიდი გულშემატკივარი კი არა ვარ ამ არხის, მაგრამ უხერხულია უბრალოდ და ასევე სხვა არხებიც, რატომ მაგალითად არა კავკასია და ნინო ჯანგირაშვილი, რომელიც თუ ვინმე ამ ქვეყანაში ჟურნალისტი და ვინმე შეუძლია შეკითხვების დასმა, მწვავეთ და საინტერესოდ, მათ შორის ნინო ჯანგირაშვილიც არის. ეს ჩვენ ძალიან გვაშფოთებს, ძალიან გვაღელვებს. მიუხედავად ამისა, ჩვენს პასუხს აგერ ვაცხადებთ. ლაივი ცხადია, რომ არ იქნება, არ არის დიდი ინტერესის სფერო. ეხლა ბიძინა ივანიშვილი რას ილაპარაკებს საარჩევნოდ საპროგრამო სიტყვას თუ ასე შემდეგ. თუ მას უნდა ლაივში განსაკუთრებით მწვავე ინტერვიუ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ფორმატი, ჰარტოკის, ეს არის კვირის აქცენტები. მე და ეკა დიდი სიამოვნებით მივიღებთ მას. ეს არ იქნება მისთვის მსუბუქი გასეირნება, მაგრამ იქნება საინტერესო მისთვისაც, ჩვენთვისაც და მაყურებლისთვის. ბიძინა ივანიშვილის წინადადებაზე იგივე მიზეზით უარი თქვა ინგა გრიგოლიამაც. რეაქციის წამყვანს გადაცემა უკვე დაგეგმილი აქვს და ცვლილებებს ჯგუფური ინტერვიუსთვის არხის ბადეში ვერ მოახდენს. გულწრფელად გეტყვი, ძალიან ბევრი საინტერესო შეკითხვაა, რომელზეც მაინტერესებს ბიძინა ივანიშვილის პასუხი, მაგრამ მაქვს გადაცემა, ისე მოხდა, რომ ხვალ 8 საათზე მეწყება რეაქცია და ზუსტად 10 საათზე, როცა უნდა დაიწყოს ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ ჟურნალისტებთან, მე მაგ დროს უნდა ვთქვა ნახვამდის, ანუ ფიზიკურად რო არ მრჩება, რომ გადაცემიდან მოვასწრო მისვლა. TV პირველი აუცილებლად მიიღებს ამ ინტერვიუში მონაწილეობას, გადაწყვეტილებას მიიღებს TV პირველი. სტარების ტელევიზია, იმნენი ვარსკვლავი მუშაობს ამ ტელევიზიაში და ვიზეც ერთობლივად იქნება გადაწყვეტილება მიღებული, აუცილებლად წავადა და ესწრება ბიძინა ივანიშვილის ამ პრესკონფერენციას. ბიძინა ივანიშვილმა მედიასთან შეხვედრაზე არ მიიწვია საზოგადოებრივი მაუწყებელი, თუმცა წერილში მიზეზები განმარტა. პარტია ქართული ოცნების პრესსამსახურში ამბობენ, რომ პირველ არხს ივანიშვილმა ვრცელი ინტერვიუ უკვე მისცა. რატომ არ უპასუხებს ბიძინა ივანიშვილი ტელეკომპანია კავკასიის კითხვებს, ამ თემაზე ოცნებაში განმარტებები არ კეთდება. ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი ამბობს, რომ ივანიშვილის შეთავაზებული ფორმატი ჟურნალისტი გამოძახებით მისთვის მიუღებელია. როცა სამარხს შეტყობინების სახით უგზავნი, რომ აი ამა და ამ დროს შენ მათ იბარებ გადაცემაზე, პრესკონფერენციაც არ არის, ხო? პრესკონფერენცია თუ გადაცემა. და უთითებ, რომელი ჟურნალისტი გინდა მაინც და მაინც, ეს არის ჟურნალისტი გამოძახებით. და ბატონმა ივანიშვილმა როგორც ჩანს არ იცის, რომ დემოკრატიასთან შეუთავსებელია ეგეთი გაგება, როგორც არის ჟურნალისტი გამოძახებით. საზოგადოებრივ მაუწყებელსაც კი მისცემდა ექსკლუზიურად ინტერვიუს, მაგრამ მაკაცინცაძესთან მის ინტერვიუს სულ 3-4% ჰქონდა რეიტინგი. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დანარჩენები საერთოდ სათვალავში არ ჩაგვაგდეთ. გასაგებია დამოკიდებულება. და გასაგებია ის დამოკიდებულება, რომ ბიძინა ივანიშვილს არჩევნების წინ ძალიან ჭირდება ეთერი. ძალიან მაქსიმალური წვდომა ჭირდება. თორე კიდე ვამბობ, არც ინდისი შეაწუხებდა და არც არაფერი ჩამოუჯდებოდა იმედის წამყვანს და მისცემდა ინტერვიუს. მაგრამ მას უნდა სრული წვდომა. და თან ახლა ზედმეტი აურზაურიც არ უნდა. დიდი ეჭვი მაქვს, რომ ის გენიოსი რო ყავს ლაშა ნაცვლიშვილი რაღაცა სცენარი
აი ამ სამი ჟურნალისტისთვის ექნება მოფიქრებული და ივანიშვილს უნდა რომ მისი სცენარის მიხედვით წავიდეს ხვალინდელი საღამო. ქართული ოცნების ლიდერის შეთავაზება დისკრიმინაციული აღმოჩნდა მედია ექსპერტებისთვისაც. კვლევარები ამბობენ, რომ ყოფილ პრემიერს წინას საარჩევნოდ რეიტინგული არხების ტელეეთერი ძალიან სჭირდება. თუმცა საკუთარ მოედანზე შერჩევით არხებისა და ჟურნალისტების დაბარება მათთვის ფეოდალური ეპოქის დამამცირებელი მახასიათებელია. ქვეყნის მმართველმა ფეოდალმა გადაწყვიტა, რომ საკუთარ კარმიდამოში უნდა ეახლონ მას მის მიერ შერჩეული ჟურნალისტები და გადასცენ მისი გზავნილი საზოგადოებას. ასე ხდება ავტორიტარულ სახელმწიფოებში. საქართველოს არ არის ავტორიტარული სახელმწიფო და ძალიან სწორი და კარგი პასუხი გასცეს მას იმ ჟურნალისტებმა, რომლებიც მას შეხვედრაზე დაიბარა. ესე დაბარებებით ჟურნალისტების მიყვანა საკუთარ სამფლობელოში არ შეიძლება და ამიტომაც იქ, სადაც პროფესიული მედია არის, ისეთი პასუხი იქნება, როგორი პასუხიც მან მიიღო. ერთადერთი ტელეარხი, რომელმაც ბიძინა ივანიშვილის წინადადება მიიღო ტელეიმედია. არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსმა კურიერს უთხრა, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე მზადაა ყოფილ პრემიერს პირდაპირ ეთერი დაუთმოს. დღის ბოლოს ცნობილი გახდა პარტია ქართული ოცნების პასუხიც. ივანიშვილის ცვლილებებს დათანხმდა. ხოლო ყოფილ პრემიერს რუსთავიორიდან ეკა კოისტაძის შეკითხვებზე პასუხების გაცემა მოუწევს. ინგა გრიგოლიას ნაცვლად კი ამ შეხვედრაზე დიანა ტრაპაიძე წავა. ქართული ტრაგედია, როგორ დააბეზღა სალომე ზურაბიშვილმა საკუთარი სამშობლო. ევროპული საქართველოს დღეს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის წიგნიდან ციტატებს ასაჯაროებს. ეს ზურაბიშვილის ნაშრომის ის დეტალებია, რომლებიც რუსეთის ფედერაციამ საქართველოს წინააღმდეგ საკუთარ სარჩელში მტკიცებულებებად ჩართო. აგვისტოს სისხლიანი ომის შემდეგ გამოცემულ წიგნში ქართველი დიპლომატი საქართველოს ხელისუფლების მიერ შეიარაღების ზრდაზე და ამ გზით ტერიტორიული პრობლემის გადაჭრის სურვილზე წერს. დღეს კი პრეზიდენტობის კანდიდატი ბრალდებებს არ პასუხობს და ოპონენტებისგან ღალატის დამადასტურებელ argumentებს მოითხოვს. ჩვენი ჟურნალისტი სოფო ზურაბიანი მუშაობდა თემაზე და ის კურიერის ეთერში შემოერთდება. სოფო, რა ფაქტებზეა საუბარი და რა წერია სალომე ზურაბიშვილის წიგნში? აი მე მაყურებელს ახლა ვაჩვენებ წიგნს, რომელიც დღეს გახდა პოლიტიკური დებატების მიზეზი. კიდევ ერთხელ ის ფრანგულ ენაზეა დაწერილი სალომე ზურაბიშვილის ავტორობით. ქართული ტრაგედია 2003-2008. სწორედ ეს წიგნი არის მოხსენიებული რუსეთის მიერ საქართველოს სარჩელზე პასუხად დაწერილ სარჩელში ჰააგის მართლმსაჯულების სასამართლოში და მოყვანილია სწორედ ამ წიგნიდან ამონარიდები მტკიცებულების სახით. რუსეთი ცდილობს ამ ციტატებით დაარწმუნოს ჰააგის მართლმსაჯულების სასამართლო ცდილობდა 2009-ში დაერწმუნებინა იმაში, რომ საქართველოს ძალისმიერი გზით გეგმავდა ტერიტორიების დაბრუნებას და ეს განახორციელა. ეს იყო პასუხი სარჩელზე, რომელიც საქართველოს 2008 წელს შეიტანა რუსეთის წინააღმდეგ და დღეს ოპოზიციამ სწორედ ეს წიგნი შეახსენა სალომე ზურაბიშვილს, რომელიც უკვე გამოყენებულია რუსეთის მხრიდან მტკიცებულებად და მათი განცხადებით, თუ სალომე ზურაბიშვილი ამ ქვეყნის პრეზიდენტი იქნება, მისი განცხადებები და უკვე დაწერილია ეს დოკუმენტი შესაძლოა კიდევ უფრო დამაზიანებელი გახდეს საქართველოსთვის სხვა სასამართლოებშიც ამჯერად. შავი თეთრზე თუ წითლით შავზე სალომე ზურაბიშვილის ამ წიგნში მაინც ისეთი რამ წერია, რაც რუსეთს აწყობს. თანაც ისე, რომ რუსეთმა ამონარიდი ამ წიგნიდან ჰააგის საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლოში საქართველოს წინააღმდეგ მტკიცებულება წარადგინა. ქალბატონ ზურაბიშვილის მოსაზრებებს და მის ხედვას იყენებს ოკუპანტი იმისთვის, რომ ჰააგის სასამართლოში გაამართლოს საქართველოს ოკუპაცია და გაამართლოს ქართველების ეთნიკური წმენდა. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საზოგადოებამ არ უნდა დაუშვას ქალბატონ ზურაბიშვილის არჩევა პრეზიდენტად, ვინაიდან ეს ადამიანი უკვე აზიანებს საქართველოს ინტერესს, ხოლო თუ ის იქნება საქართველოს პრეზიდენტი, მის მიერ მიყენებული ზიანი ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის იქნება განუზომლად უფრო მეტი. ამონაწერის საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლოდან დღეს ჟურნალისტებს ევროპულმა საქართველომ წარმოუდგინა. რუსეთის sapasukho სარჩელში მათი ვერსიის გასამყარებლად საქართველოს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრის წიგნიდან ციტატაა მოყვანილი. კონკრეტული გვერდების 127-129-ის მითითებით, სადაც სალომე ზურაბიშვილი წერს.
2007 წლის დასაწყისში საქართველოსა და ისრაელის ორმაგი მოქალაქეობის მქონე თავდაცვის მინისტრის პოსტზე მოსვლა ემთხვევა უზარმაზარ ნახტომს იარაღის შეძენაში, უფრო და უფრო მოდერნიზებული, უფრო და უფრო ძვირი და უფრო დიდი ოდენობით. ასე რომ 2007 წელს თავდაცვის ბიუჯეტმა გადააჭარბა მთლიან საბიუჯეტო ხარჯების მეოთხედს. ჩანდა, რომ ომის რიტორიკა არ მალავდა თავის მიზანს, რომელიც მიმართული იყო დაკარგული ტერიტორიებისკენ. ამგვარად, შემოღებული თავდაცვის პოლიტიკის უკან, რომლის მიზანი იყო ტერიტორიების დაცვა შემოჭრებისგან, რაც ტერიტორიულ სუვერენიტეტს ემუქრებოდა და რაც ასევე იყო იარაღისა და აღჭურვის პოლიტიკა, სამხედრო რევანშისა და დაკარგული ტერიტორიების ძალისმიერი მეთოდით რეინტეგრაციის განზრახვა იდგა. თავად სალომე ზურაბიშვილი დღეს დიპლომატიურ კორპუსს ხვდებოდა. მისი წიგნისა და რუსეთის საპასუხო სარჩელის დეტალებზე საუბარი ნაკლებად ისურვა. აქცენტი ოპონენტების ბრალდებებზე გააკეთა. სადაც საუბრობენ, იქ მტკიცებულებებიც უნდა მოიტანონ საუბარი. მე მიკვირს ის, რომ თავდება ახლა კამპანია და მთავარი ერთ-ერთი პარტიის წარმომადგენელი სხვა საქმე არ აქვს თუ არა შემზე ლაპარაკი, როგორც ჩანს მე ვარ კამპანიის თემა. თუ ჩავთვალე საჭიროთ, რომ ჩემი არგუმენტები იყოს, ცალკე ბრიფინგს მოიწვნი ამ საკითხს. მათი საპრეზიდენტო კანდიდატი დღეს მართველი გუნდის წევრებმა ორი აქცენტი დაიცვეს. ოპონენტებს უხსნიდნენ, რომ ჰააგაში ორი სასამართლოა და მეორე დავით ბაქრაძის ბრალდებებს ისევ ბრალდებებით უპასუხეს. ეს არის ტყუილი და ამას ჩვენ მტკიცებულებით დავადასტურებთ, რაც შეეხება ჰააგის საქმეს.